მათგანი მხარდამჭერები ხალხს უსვამ, რატომ არის ეს კანონი ევროპული და რუსული არის გადახაზული, ხო? და ახსნილია ყველაფერი. Აი ეს არის კიდე მეორე ბანერი, რომელიც ასევე არის მეტროებში გაკრული და აქ მითითებულია, მაგალითად, აი წაიკითხავთ მე, აქ მითითებულია, რომ ვისი მაგალითად ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ, ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ძალადობის წინააღმდეგ, ორგანიზაცია უფლებების საქართველოსთვის USAID-ის დახმარებით და ამერიკელი ხალხის დახმარებით ახორციელებს ამ პროგრამას. ანუ ეს არის ადამიანებისთვის განკუთვნილი ხარჯი, რომელზეც აწერია რისთვის არის, ვინ ახორციელებს და ვინ აფინანსებს. ეხა მანახეთ თქვენი მხარდამჭერების მიერ გაკრულ ბანერზე სად წერია დაფინანსება და ვისი გაკრულია. ეს არის გამჭვირვალობის სტანდარტი? Ეს არ არის გამჭვირვალობის სტანდარტი. მე იმედი მაქვს, რომ ამაზე დეტალურ ინფორმაციას ვინ რა დაჟინა, საიდან მოიწვია რა ფულია და ერთი წავით დავასრულებთ. ძალიან გთხოვთ, მართლა დავასრულებ. გარდა იმისა, ვიცი რომ ვერ მოგერევით, ბევრი ხართ, მაგრამ დამასრულებინეთ საუბარ. ბატონმა თქვენ ძალიან ბევრ ამაზე საუბრობთ და საუბრობთ, მთავარი მიზანია გამჭვირვალობა. მე თქვენ ვეთქვით, რომ გამჭვირვალობა არის ხერხი, მაგრამ მიზანი არის სხვა, ეს სხვა რა არის? მე ისაუბრეთ ბევრი რაღაც. Diah, გამჭვირვალობა არის თქვენთვის საშუალება რაღაც შედეგების მიღების და დავასრულებ ერთი წუთი გავაგრძელებ და ამავე დროს ახსენეთ უსაფრთხოება, ბევრ ამაზე ლაპარაკობდით და ყველაფერი ამაზე საუბარი აზრს კარგავს და აი ამ დეტალებში ჩასვლა საერთოდ არ აქვს აზრი თუ ჩვენ კონტექსტს მთლიანობაში ვარ გავითვალისწინებს რატომ ხდება და რისთვის ხდება ეს. ხო, თქვენ ახსენეთ ასევე საფრანგეთის შემთხვევაში დაზვერვის სამსახურის ანგარიში და მე წავიკითხავ კიდე ტექსტს. თქვენ წაიკითხეთ სხვა ტექსტი, მე სხვა ნაწილს წავიკითხავ. კომიტეტმა განაცხადა, რომ საფრთხე მიიღო დაზვერვის კომიტეტზე ალაპარაკი. საფრთხე მიიღო ახალი განზომილება ბოლო წლებში, უპირველეს ყოვლისა გეოპოლიტიკური კონტექსტი რადიკალური ცვლილებების გამო არის რეალური საფრთხე საფრანგეთის დაზვერვის ანგარიშით. ჩვენ მოულოდნელად გადავედით კონკურენციის სამყაროდან სამყაროში, სადაც დაპირისპირებულია ერთ მხარეს ავტორიტარული რეჟიმები და მეორე მხარეს დასავლური დემოკრატიები, ხო? აქედან გამომდინარე იღებენ ევროპული სახელმწიფოები ჯერ არ მიუღიათ, მაგრამ ძალიან დიდი მსჯელობის დისკუსიების ფონზე იღებენ ამ გადაწყვეტილებას და საბოლოოდ მიიღებენ თუ არა, ეს არ ვიცით. და ამ ფონზე მე არ მომისმენია თქვენგან არც ერთ უსაფრთხოების სამსახურთან, არავისგან, ჩვენი სახელმწიფოს პარტნიორი ვინ არის, მტერი ვინ არის, ან გამჭვირვალობაზე როდესაც ვლაპარაკობთ ჩვენ ამ შემთხვევაში და თუ ესეთი კეთილი მიზნები აქვს, რატო ვარქვევთ უცხო ქვეყნის გავლენის ესე ორგანიზაციებს, იმათ ვინც ადამიანებს ეხმარებიან ამ ქვეყანაში, დავარქვათ მაგალითად ჩვენი ქვეყნის მხარდამჭერების ორგანიზაციები. რატო ვუწყობთ ხელს დაპირისპირებას? ან რატო ვთვლით, რომ ეს არის როდესაც საზოგადოება და სახელმწიფო ექიმები? არ არის აქ მიზანი გამჭვირვალობა, აქ არ არის მიზანი გამჭვირვალობა, აქ არის სხვა ინტერესები და როდესაც ექიმები, მსახიობები, საზოგადოების წარმომადგენლები, სპორტსმენები გამოდიან და გეუბნებიან, რომ არ მიიღოთ ეს კანონი, თქვენ მოქალაქეებს რატო უპირისპირდებით? ამაზე პასუხი ვერ მივიღეთ. ასევე იქნებ პრაქტიკა წარმოგედგინათ, ხო, სახელმწიფოების და რითი განსხვავდება მაგალითად ევროპაში ინიცირებული რუსული კანონისაგან, როცა გველაპარაკებით რუსეთში 2012 წელს რომ მიიღეს, დიახ, ასეთი მსუბუქი კანონი მიიღეს, მაგრამ მივიდნენ რუსი ქამდე, რომ ტყუილია. ქალბატონო თამარ, ტყუილია. სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა იყო გათვალისწინებული 2012 წელს. ტყუილია, რასაც ამბობთ. არა, გაცრით, მაგრამ ტყუილს იძახით, რო იცოდეთ. კი ვიცი, რო იცით, მაგრამ მაინც. დავასრულებ რა. გეოპოლიტიკური ვითარების გათვალისწინების გარეშე ამ კანონის მიღება ნიშნავს იმას, რომ ეს იქნება ზუსტად რუსული სულისკვეთების კანონი და თქვენ არაერთხელ წამოხსნათ ის, რომ ზუსტად გინდათ ჩაახშოთ, თქვენ მიიღოთ ფინანსური დახმარება ზუსტად სახელმწიფო პროგრამებში, მაგრამ ის პროგრამები, სადაც დემოკრატიული ღირებულებები, სახელმწიფოს ვოჟდოგი ორგანიზაციები, რომლებიც სახელმწიფოს კეთილსინდისიერებას აკონტროლებენ, ისინი განადგურდეს ამ ქვეყანაში. ეს ერთადერთი მიზანი აქვს ამას. თუ გამჭვირვალობაზე ვლაპარაკობთ, ვილაპარაკოთ ღარიბაშვილის გამჭვირვალობაზე და შეგვიქმენით საგამოძიებო კომისია და ნახოთ მერე სად არის პრობლემები რეალურად ფინანსური და სად ტრიალებს შავი ფული და ვის მიაქვს სახში ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების ფული. აი ეს იქნება პასუხი რეალურად გამჭვირვალობაზე. და რა ის, რომ დღეს აქ მოქალაქეებს ნაცარს თავში თვალცინებში აყრით და ეუბნებით, რომ თურმე მხოლოდ გამჭვირვალობაზეა საუბარი. ჩამოაყალიბეთ, იმიტომ რომ აქ თქვენ რეალურად ქვეყნის
კურს განსაზღვრავთ, რომელიც გვაცილებს ევროპას და ყველა გეუბნებათ, მოქალაქე ევროპელი, ყველა გეუბნებათ, რომ ნუ გააკეთებთ ამას და რატო უპირისპირდებით საკუთარ მოქალაქეებს, როცა სხვა რესურსები გაქვთ რეალური საქმის აკეთებლად.